მეგობრებო, როგორც ყოველთვის და დაგიბრუნდით Brawl Stars-ის მორიგი ვიდეოთი. დღეს მეგობრებო, ისევ შემოგთავაზებთ ყუთების გახსნას. როგორც ხედავთ მეგობრებო, დავაგროვე 16 ასეთი ყუთი. ერთი მეგაბოქსია სამწუხაროდ, მაგრამ არა უშავს. იმედია რამე ბრავლერი ამოგვივა. წინაზე როგორც იცით, ამოგვივიდა ფრენკი, აი აქ, აი ეს ფრენკი. კიდე მეგობრებო, პენი ამოგვივიდა და ამოგვივიდა ჯეკი. და მეგობრებო, როგორც ხედავთ, ბევრი ვითამაშე, განსაკუთრებით ფრენკით, ამ ბრავლერებით და მეგობრებო, კარგი, მოდით დავიწყოთ. როგორც ხედავთ, პირველი გვაქვს გასახსნელი Big Box-ი. კარგი მეგობრებო, ძალიან ნერვიულობ, იმედია ერთი ბრავლერი მაინც ამომივა ნებისმიერი. მე უფრო მინდა მისტიკი. კარგი, ან ლეჯენდარი, ხო, დავიწყეთ მეგობრებო. პირველი Big Box. და არაფერი სამწუხაროდ. პირველ Big Box-ში, შემდეგ Brawl Box-ი, არც შემდეგ Brawl Box-ში არ მოგვივიდა არაფერი. და მეგობრებო, იმედია ერთი ბრავლერი მაინც ამოგვივა. თორემ ძალიან მეწყინება. კარგი მეგობრებო. შემდეგ Big Box-ი. არ ამოგდის არაფერი. ვუახლოვდებით მეგაბოქს. მოდი მეგაბოქსი ბოლოში გავხსნათ მეგობრებო. ჯერჯერობით ბრავლერი არ ამოგდის. ეხლა ძალიან მეწყინება თუ ბრავლერი არ ამომივა. ერთი მაინც. არც ერთი. 10 კრისტალი. და მეგობრებო, მეგაბოქსის ჯერ ის დადგა. ჯანდაბა, ჯანდაბა, ჯანდაბა. არ ამოგვდის მეგობრებო არაფერი, როგორც ხედავთ. Fuck. და ამდენი ბოქსი ტყუილად გავხსენი. Holy shit. Fuck. აუ, რა მეგობრებო, რამდენს ვწვალობდი და არც ერთი ბრავლერი. ე ჰე ჰე ჰე. არც ერთი ბრავლერი. კარგი მეგობრებო, რადგან წავაგე და ვიდეო წავაგე ხო? წავაგე, წაგება გამოდის. არც ერთი ბრავლერი არ ამომივიდა მეგობრებო, 16 ბოქსი მქონდა შეგროვებული. შემოგთავაზებთ მეგობრებო თამაშს. ანუ ერთხელ ვითამაშებთ. Fuck, მეგობრებო, თქვენ არ იცით ახლა როგორ მეწყინა, რომ ბრავლერი ვერ ამოვაგდე. Fuck. კარგი მეგობრებო, გამოდით ვითამაშოთ ფრენკით, ბევრ რანგზე მყავს ახლა ჩემი მაღალ რანგზე, მაგრამ არა უშავს. ვითამაშებთ Brawl Balls, კარგი. დავიწყოთ მეგობრებო, ბრავლერი არ ამომივიდა, როგორც თქვენ ხედავთ. ძალიან მეწყინა. რადგან ბრავლერი არ ამომივა, ახლა თუ წავაგებ საერთოდ ცუდი იქნება. როგორც ხედავთ მეგობრებო, ფრენკზე გაჯეტი მაქვს. აი, კარგია, მოვკალით. ესე იგი. და მეგობრებო, ეს ჩემი აზრით გოლი. აბა რა. ეს ერთი გოლი მეგობრებო. სამი არ უნდა გავაშიშო. ორი, კარგი ერთი. არც, კი ბატონო, ერთი გავაშიშე. Fuck. და მეგობრებო, მოვიგეთ ეს ხელი? კი, მოვიგეთ. მეგობრებო, აი ეს ახალი Brawl Pass-ი საერთოდ არ არის ბედიანი. საერთოდ არ გამიმართლა დამპალი Brawl Pass-ი. კარგი მეგობრებო და ანუ ბოლო შანსს ვაძლევ ჩემს თავს და ვხარჯავ 30 ჯემს. იმედია მაშინ მაინც ამომივა ბრავლერი, რაც არ არის მეგობრებო. ხო რა, ანუ არ არის რა. არა მგონია მომივიდეს, მაინც დავხარჯავ 30 ჯემს ამ big box-ში და ვნახავთ რა ბედი მაქვს. კიდევ ვამბობ, ეს ვიდეო არის ყველაზე უიღბლო ვიდეო ჩემს არხზე. კარგი. გადავედით შემდეგ tier-ზე და ვხსნით მეგობრებო big box. და როგორც ხედავთ, აქაც არაფერი არ ამოვგდის, fuck. ყველა დავხარჯე 30 ჯემი, fuck, fuck. კარგი. What the fuck? ართა როგორ მინდოდა ამომეგდო ან მორტიზი ან მისტერ პი ან ნებისმიერი რამე ბრავლერი ეპიკი თუნდაც იყოს პაიპერი ან პემი. კარგი. ყველაზე უიღბლო ვიდეო ჩემს არხზე. და მეგობრებო, გისურვებთ ამოგივიდეთ თქვენ Brawl Stars-ში თუ თამაშობთ, რა თქმა უნდა, სხვადასხვა ბრავლერები, როგორიცაა ლეონი, ქროუ და მთელი ამბები. დაალაიქეთ ჩემი ვიდეო, გამოიწერეთ, რა თქმა უნდა, არხი და თქვენ ამოგივათ ნებისმიერი ბრავლერი, რომელიც თქვენ გსურთ. ჩემსავით არ მოგივათ. კარგი. ნახვამდის.